საქართველოს რეგიონებში გრძელდება ქართული კლასიკური მუსიკის საღამოები. ბათუმის ზაქარია ფალიაშვილის სახელობის სამუსიკო სასწავლებელში ამჯერად გიგი პიანომენის კონცერტი გაიმართა. შესრულდა იმპროვიზაციები პოპულარულ ქართულ მუსიკალურ თემებზე. ქართული კლასიკური მუსიკის საღამოები ოქტომბერში უკვე ქალაქ ბორჯომში გაგრძელდება. გიგი ძალიან დიდი სიყვარულით სარგებლობს ქართულ მსმენელში და ვიცი, რომ ბათუმელი მსმენელი მას განსაკუთრებით ელოდა და ძალიან მახარებს ის ფაქტი, რომ ჩვენი პროექტის ქართული კლასიკური მუსიკის ფარგლებში შედგა სწორედ მისი პირველი კონცერტი ბათუმში. ზოგადად მე ვფიქრობ, რომ ეს პროექტი ძალიან დიდი მნიშვნელობის მატარებელია იქიდან გამომდინარე, რომ გულისხმობს ქართულ კომპოზიტორთა ნაწარმოებების პოპულარიზაციას, საქართველოში მცხოვრები ქართველი მუსიკოსების წარმოჩენას. მქონდა საშუალება, რომ აქამდე ორი პიესა დამეკრა ბულვარში ბათუმელებისთვის და მან მივხვდი, რამხელა კულტურის მსმენელია და ძალიან შემიყვარდა და ძალიან ველოდებოდი ეს პერიოდი, რომ აი ბათუმში დამეკრა და ძალიან დიდი მოლოდინი მქონდა თითოეული ბათუმელის. ბგერის მიღება ისე მოხდა და ისე წაიღეს, აი როგორც მე ავიღე კლავიშზე, ზუსტად იმ სულით მიიღო და ვარ ბედნიერი, რომ აი ეს ერთი სული, რასაც მუსიკა გვაერთიანებს, შედგა.